საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების ტყიბულის ადგილობრივმა ორგანიზაციამ 8 მაისს ტყიბულის ნომერ 1 ბაგაბახ საჩუქარი გაუკეთა. მცირე პროექტების განვითარების ფარგლებში მათ ბახს მუსიკალური ცენტრი და მიკროფონი გადასცეს. პატარა აღსაზრდელებს ამ დღეს ასევე საჩუქრად სათამაშოები და ფერადი ბუშტებიც მიუტანეს. მუდამ ემღერებოდეს ბავშვებს ასე ერქვა აღნიშნულ პროექტს, რომლის ავტორიც მაია ბრეგაძე იყო. წითელი ჯვრის ტყიბულის ადგილობრივმა ორგანიზაციამ მისი განხორციელება საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების საიუბილეო თარიღს დაამთხვია. ნომერ 1 ბაგაბაღის აღსაზრდელებმა კი ამ დღეს იქ მიბრძანებულ სტუმბებს მცირე ღონისძიებაც გაუმართეს. საქართველოს წითელი ჯვრის დაბადების დღე, ჩვენ საქართველოს წითელი ჯვარი არის 95 წლის. 8 მაისს აღნიშნავთ მასიურად ამ დღეს ყველანი ფილიალები და ჩვენ მცირე ფილიალების განვითარების ფარგლებში, პროექტების განვითარების ფარგლებში საქართველოს ადგილობრივმა ტყიბულის ფილიალმა დაასაჩუქრა ბაღის ბავშვები, ინვენტარით, ეს იყო მუსიკალური ცენტრი, აგრეთვე მიკროფონი და სხვადასხვა საჩუქრების სათამაშოები. ეს არის ჩემი მეორე პროექტი, რომელიც დაფინანსდა წითელი ჯვრის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ და ჩემს მშობლიურ ბაღს, რომელიც მე დავამთავრე, გადაეცა საჩუქრად მუსიკალური ცენტრი. მუსიკალური ცენტრი არ ჰქონდათ ამ ბავშვებს, შესაბამისად ამისა ვერ მღეროდნენ, კვალიფიცირად ვერ ისმენდნენ მუსიკის გაკვეთილებს და მე ბედნიერი ვარ, რომ რაღაც პაწაწინა წვლილი მაინც შევიტანე ჩემი ქალაქის და ჩემი საყვარელი ქალაქელების ბავშვების ისტორიაში. მხიარული და ლამაზი დღეები უცხო არ არის ბაგაბაღისთვის, მაგრამ დღეს ორმაგი დატვირთვა აქვს ამ დღეს, იმიტომ რომ საქართველოს წითელი ჯვრის ტყიბულის საზოგადოების ორგანიზაცია ბავშვებს საჩუქრად გადასცა მუსიკალური ცენტრი, უამრავი სათამაშო ფერადი ბურთები, რომელიც ყოველდღიურ ყოფაცხოვრებას დაულამაზებს ჩვენს პატარებს. მე მინდა ძალიან დიდი მადლიერებით აღნიშნო ეს დღე. ჩვენი საბავშვო ბაღის სახელით დიდ მადლობას მოვაქცევ წითელი ჯვრის საზოგადოებას, ქალბატონ ნინო შენგელიას, ჩვენი აღსაზრდელების გახარებისთვის და ასეთი კარგი საჩუქრის მიღებისათვის. მადლობა რა მუსიკალური ცენტრი.